Elhamdülillahi Rabbil Alemin. Esselatu vesselamu ala Resulina Muhammedin ve ala alihi ve ashabihi ecma'in. Kısam Şabatiyada ise hadisiz akıbetiyle bir sıvakı zelept. Bu zeneresi Allah hiç dahmara bit adam hiç alı bit inşallah. Dres kadavedit mesame hadisi çöntekiniz. Mesame hadisiz. Kanvi hilopt. Და მე მგონი ყველაზე მოკლე განმარტება ამ ჰადისს აქვს ამ წიგში რომელსაც ინშალა ერთ ლექციაში ჩევედებით მეორე ლექციებზე აღარ მოგვიწევს იგივე ჰადისის განხილვა ჰადისი ცნობილი ჰადისია ყველასათვის ცნობილი ისლამის ხუთი პირობა არის მასში ჩამოთვლილი ან აბდულლაჰ იბნი ომერ რადიალლაჰუ ანჰ قال سمعت رسول الله عليه الصلاة والسلام يقول عبد الله بن عمر رضي الله عنه قد مكتمس روم مه چمي قوريت قويقونه رودسات الله شوامالي عليه الصلاة والسلام امبوب دا بني الاسلام على حمس اسلامي اغبوليا خط رمزه شهادة ان لا اله الا الله مطمبا რომ არ არსებობს ღვთაება გარდა ალლაჰისა ვა ანა მუჰამმადან აბდუჰუ ვა რასულუჰუ და ასევე მოწმობა იმისა რომ მუჰამმედი მისი მსახური და შუამავალია ვა იყამის სალათი ნამაზის შესრულება ვა იტაიზ ზაკათი ზაკათის გაცემა ვალ ჰაჯილ ბეიტი ჰაჯობის შესრულება ვა საუმ რამადანე და Ramadanis marhva. Ეს არის ჰადისის ძირითადი ტექსტი. სადაც ჩამოთვლილია ისლამის ხუთი ძირითადი ბურჯი, ხუთი ძირითადი საყდენი, რაზეც არის ისლამის შენობა აგებული. ეს ჰადისი გვასწავლის შემდეგს, რომ ისლამს თუ შევადარებთ ნაგებობას, ეს ნაგებობა აგებულია ხუთ ბურჯზე, რომლის გარეშეც ნაგებობის არსებობა შეუძლებელია. მუჰამმად ნასრუდდინ ალ-მერვეზი კიტაბუს სალათ სახელობის ნაშრომში ამ ჰადის შემდეგი სიტყვებით გადმოგვცემს: ისლამი ხუთ ბურჯზეა აგებული. წინანდელ ჰადისში იყო ნათქვამი: ისლამი ხუთ რამეზეა აგებული. ბურჯი იქ არ არის დაკონკრეტებული, თუმცა ჰადისის რამდენიმე განსხვავებული ვერსია არსებობს. სხვადასხვა საჰაბებმა გადმოგვცემენ და იმ სხვა ვერსიებში ზოგან ბურჯი არის ნახსენები, ზოგან არ არის ნახსენები. ჰადისის, როდესაც ჰადისის სხვადასხვანაირი რამდენიმე ვერსია არსებობს, ეს უფრო აძლიერებს ამ ჰადისს. წარმოიდგინოთ, როდესაც ერთი კაცი ამბობს, რომ რაღაც ამბავი მოაქვს ერთ კაცს, ის უფრო სანდოა, თუ როდესაც 10 კაცს მოაქვს და უფრო მეტს მოაქვს ერთი და იგივე ამბავი და ერთი და იგივე რაღაცას ყובה 10 და უფრო მეტი კაცი, ეს უფრო მეტად დამაჯერებელი და სანდოა, ხომ? იგივე სიტუაცია არის ჰადისშიც. თუ ერთი საჰაბე გადმოგვწევს მხოლოდ ერთი გზით არის მოსული ჰადისი, ის ჰადისი ითვლება სუსტად. თუ რაც უფრო იზრდება, ანუ ის ხალხმრავლობა, ვინც ამას გადმოგცემს უბრალოდ იგივენაირად, ან რაღაცა პატარა უმნიშვნელო სხვაობებით, ეს აძლიერებს ამ ჰადისს და თანდათან მაღლდება უფრო მაღალ საფეხურებზე. და ამით ამ საფეხურების მიხედვით ეწოდება საჰიჰი მუთევათირი და მსგავსი მაღალი ხარისხის სანდოობის მქონე ჰადისები. ისლამი შედარებულია ნაგებობასთან. ხოლო მისი ხუთი პირობა ხუთ ძირითად ბურჯს წარმოადგენს, რომლებიც ნაგებობას ამაგრებს და მის მდგრადობას იცავს. ამ ბურჯების გარეშე შეუძლებელია ნაგებობის არსებობა. სხვა დანარჩენი საკითხები, რაც ისლამს ახასიათებს, ნაგებობის სრულმქმნელი და გამალამაზებელი, გამაფორმებელი რამეებია. ანუ ამ ხუთი საფუძველის გარდა ისლამში ძალიან ბევრი რამეებია. თუმცა ეს ხუთი არის მთავარი, რომელზეც ისლამი არის აგებული.
წარმოდგინეთ შენობა, რომელიც ხუთ კოლონაზე აგებული. სხვა დანარჩენი საკითხები, რაც რომ ისლამს ახასიათებს, ესენი არის ამ შენობის სხვა დეტალები, რომლებიც რომ უფრო სრულყოფილად აქცევს მას, უფრო გაალამაზებს და ასე შემდეგ. რომელიმე მათგანის არარსებობის შემთხვევაში ნაგებობა მაინც გააგრძელებს არსებობას და დანგრევის საფრთხის წინაშე არ აღმოჩნდება. ანუ ეს ხუთის გარდა სხვა დანარჩენის არარსებობის შემთხვევაში, თქვათ შენობა, ფანჯარა თუ არ ექნება შენობას, ის მაინც ნაგებობა იქნება, კარი თუ არ ექნება, ის მაინც ნაგებობა იქნება. და ამით არ დაინგრევა ეს შენობა, თქვათ კარი, ფანჯარა თუ არ ექნება, თუ გაკრასკული არ იქნება კედელი, შეკატურ გაკეთებული არ იქნება, ამით შენობა არ დაინგრევა. თუმცა ეს ხუთი არის ისეთი რამეები, ისეთი ნაწილები ამ შენობისა, რაც იჭერს მას, რაც უზრუნველყოს მის ფეხზე დგომას და იცავს, რომ არ დაინგრეს. ანუ სხვა დანარჩენი საკითხების არარსებობის შემთხვევაში შენობა მაინც იარსებებს, თუმცა ის სხვა დანარჩენები თუ დაემატება, უფრო სრულყოფილი და ლამაზი იქნება ეს შენობა. თუმცა იმ ხუთი ბურჯიდან თუ გამოაკლდება თითო-თითო, ის აუცილებლად დაინგრევა. თუმცა ჰადისში ჩამოთვლილი ბურჯების არარსებობის შემთხვევაში ნაგებობა ვერ იარსებებს. მისი ჩამოშლა გარდაუვალია. მაგალითად, მხოლოდ მოწმობის სიტყვების, ანუ ალლაჰისა და მისი შუამავლის მოწმობის არარსებობა ნაგებობის მთლიანად დაშლასა და განადგურებას გამოიწვევს. ბუხარის მიერ გადმოცემულ ერთ-ერთ ჰადისში ნათქვამია, რომ ალლაჰისა და მისი შუამავლის დამოწმება მათ მიმართ რწმენას გულისხმობს. ისლამი ხუთ ბურჯზეა აგებული. ალლაჰისა და მისი შუამავლის რწმენა. მუსლიმის გადმოცემაში შემდეგი სიტყვებია გამოყენებული: ისლამი ხუთ საფუძველზეა აგებული, ალლაჰის თავჰიდი, ანუ მისი ერთობის რწმენა. ყველა ეს გადმოცემები გვასწავლის ერთ საერთო აზრს, რომ როგორც მეორე ჰადისის განმარტებაში განვიხილეთ, ალლაჰისა და მისი შუამავლის რწმენა ისლამის რწმენის შემადგენელი საფუძვლებია.